ერთი ისტორია გამახსენდა კიდე, ამჯერად უგიტაროთ. გიტარისტვის ვერ მოიფიქრე ვერაფერი, რაც შემეძლო თქვენთვის გამეზიარებინა. მე მოვაფიქრდება და გაგიზიარებთ რამეს, მაგრამ მანამდე გამახსენდა ერთი ისტორია, რომელიც საკმაოდ სახალისო ისტორია არის, მოყოლილი მაქვს ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ახლობლებისთვის. მინდა რომ თქვენს გიამბოთ რა, მინდა რომ ეს ისტორია უფრო ფართო საზოგადოებამ გაიგოს, ვისთან გაქვთ საქმე. მოკლედ, 80-იანი წლები, ვისაც ახსოვს, დასაწყისი რა, განსაკუთრებით 82-3-4 წლები, ემახსოვრება რომ მაშინ ერთმაშად იფეთქა იტალიური ესტრადის პოპულარობამ რა. ეს სანრემოს ფესტივალი, ეს ტოტო კუტუნიო, რიკი პოვერი, სარა პერკეტიამო და ლაშატე მიკანტარე და ვიღაცეები ხო, ჯანი მორანდი და რიკარდო ფოლი და სასტავი, ნუ აი პიკი იყო რა. სადაც არ წახვიდოდი, მანქანაში ჩაუჯდებოდი ვიღაცას, შეაგდებდა კასეტას, იტალიური ესტრადა. დაბადების დღეზე მიხვიდოდი, იტალიური ესტრადა უკრავდა. აი ყველგან. პარკში გაივლიდი და დინამიკებში ტოტო კუტუნიო გიმღეროდა და ნუ აი სასწაული პოპულარობა სარგებლობდა და მეც დავავარდი რა ამით. ეხლა მე მაშინ ვიყავი 12, 13, 14 წლის მაგწლებში. ხო და მაგრამ დამევასა მეც რა, აი რიკი პოვერი მევასებოდა, იქ მივდიოდი ზვუკაზაპისში, ვაწერინებდი რაღაცა კასეტებზე რა, უსმენდი სახში და ტოტო კუტუნიო მევასებოდა, ლაშატე მიკანტარე და რაღაცეები ხო. ეს პუპო იყო ჩემი საყვარელი მომღერალი ვაფშე. ლადო შოკოლადო გასოთ ხო, სინამდვილეში არის ჯელატო არ შოკოლადო, თურმე შოკოლადის ნაყინი. ხო, მოკლედ რა, და აი მაგრამ მევასებოდა ეს იტალიელი მომღერლები და ტოტო კუტუნიო იყო ჩემი ერთ-ერთი, აი ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მაგარი ტიპი. ხო და რაღაცა პერიოდი რომ გავიდა, გადაიარა ამ ტალღამ რა და მეც გადამიარა რა, განსაკუთრებით მას შემდეგ რაც სტივი ვანდერი მოვისმინე და მივხვდი რომ რაღაცა უფრო სერიოზული ხდება მუსიკაში ვიდრე იტალიური ესტრადა. ეს სხვა ისტორიაა. რამიდა მოგიყვეთ ახლა რომ გავიდა ამის მერე წლები, ბევრი წელი გავიდა, გამოვიარე და საბჭოთა კავშირის დაშლა, უმები, უბედურება, რაღაცეები და გამოვედით ამ აბობოქრებული ოკეანიდან და ცოტა ჩაწყნარდა სიტუაცია და 2005-6 წელია დაახლოებით რა. ხო და ტოტო კუტუნიო ჩამოვიდა თბილისში კონცერტის გასამართად. გახსოვთ ხო, ერთი ორჯერ არის ჩამოსული. ერთ-ერთი ჩამოსვლა იყო აი მაგ პერიოდში რა, 2005-6 შეიძლება 7, ნუ არა მნიშვნელობა. არა, 7-ის მერე იყო, ხო, აი ახლა გამახსენდა, 7-ის მერე იყო, იმიტომ რომ მე მაგ დროს უკვე უკრავდი ბარში. ჯგუფში უკრავდი, ბარში უკრავდით რაღაც სიმღერებს. ამ 2007-ის მერე იყო, ასე რომ, ხო. 7 იყო ან 8. მოკლედ და მირეკავს ჩემი ნაცნობი, კარგი მეგობარი, ძალიან კარგი ადამიანი, რომელიც მუშაობს, მე მგონი დღესაც მუშაობს Eastern Promotion-ში, ეს კომპანია, რომელსაც უცხოელი მუსიკოსები ჩამოყავს, ისეთ ხო. ხო და მირეკავს რა და მეუბნება რომ ტოტო კუტუნიოაო ჩამოსულიო რა და თუ ძმახარო ხო არ შეგიძლიაო რომ აკუსტიკური გიტარა ათხოვოო რა. იმაზე ხიაცის ქვეშ გამოდისო, მინუს ფონოგრამაზე უნდა იმღეროსო. ანუ თვითონ კი იმღერებს, მინუს ფონოგრამა რა არის, რომ მომღერალი იმღერის მართლა სცენაზე, მიკროფონი ჩართული აქვს, მაგრამ აი ეს უკან აკომპანიმენტი ყველაფერი მაგნიტოფონშია ჩართული. ხო? პლუს ფონოგრამა არის, როცა ყველაფერი ჩართულია და შენ პირს ამოძრავებ რა, ბოლომდე რომ ხელი გაგაღებული კაცობაზე. ეგ არის პლუს ფონოგრამა. ხო, მოკლედ და გიტარა ჭირდება უბრალოდ რომ სცენაზე ვარევასებაო, უგიტარო დგომაო ისეო რა და ეს გიტარა ხო და ათხოვებო და მეუთხარი რომ ვერ ამეთქი. რატო უთხარი ახლა ვერა, იმიტომ რომ იმ საღამოს უკრავდი ბარში მეც. ხო და ნუ მაგრამ ჭირდებოდა რა ახლა უგიტაროთ, ვერ წავიდოდი და მეუთხარი რომ არ შემეძლია მეთქი, იმიტომ რომ მეც უკრავ დღეს, მაგრამ შემიძლია ვიღაცები მიგასწავლო მეთქი, ვიღაც მეგობრები მიყავს, რაც გიტარები აქვს და არა უკაც შენო არ ენერვიულო, ჩვენ მოვაგვარებთ მაგ საკითხსო. მოკლედ დაიკიდეო. დაგიდა ყურმი და დავკიდე მეც ყურმი და ვფიქრობ ბიჭო, ტოტო კუტუნიოს არ ვათხოვე გიტარა. აი ეგრო ჩემთვის ეთქვა ვინმე 83 წელს, რომ აი ვინმე ლელა კაკულია რომ მოსულიყო და ეთქვა ჩემთვის რომ რამას გაივლის წლები,
და თბილისში ჩამოსული ტოტო კუტუნიო შენ გთხოვს გიტარას და შენ მას გიტარას არ ათხოვებ. მე ვეტყოდი რომ არ აწმო. ეგეთი რამე არ მოხდება არასდროს. ხო? მარა მოხდა. ეს ნიშნავს რას? არასოდეს თქვა არასოდეს. ამ ცხოვრებაში ყველაფერი შესაძლებელია. თქვენი რამაც ხატიაშვილი. არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს ქვეშ subscribe-ს დააჭირეთ ხელი და like-ები დამისვით რამდენიც გინდათ. არ მენანება. მე მგონი ასე თქვენ არ გენანებით.